თავისუფალი დემოკრატების გორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანია ქალაქში საარჩევნო უბნებზე შემოვლა საწარმოებს. დეპუტატობის კანდიდატის თქმით, გორში ამ დროის მონაცემებით ყველა საარჩევნო უბანზე ხმის მიცემის პროცედურა შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ალასანია დარწმუნებულია, რომ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები ქვეყნის ისტორიაში სამაგალითო არჩევნებით სახელით შევა. Процеси ძალიან მშვიდად და ნორმალურად მიდის წნარ ვითარებაში. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ესეც ჩაივლის ეს დღე და იქნება ერთი მნიშვნელოვანი წინგადადგმული დღე ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, როგორც ერთ-ერთი სამაგალითო არჩევნები. პატარ-პატარა დარღვევები შეიძლება იყოს, მაგრამ მთავარი არის, რომ საზოგადოება ყველა მობილიზებულები ვართ იმისთვის, რომ ქვეყანა წარმოვაჩინოთ როგორც დემოკრატიული და ახლა გამომდინარე დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩაივლის. მე ყველა უბანში დავდივარ პრაქტიკულად, ახლა ცოტა დამჩა მოვივლი. Სადაც ხვდები ამომშევლებსაც, ხვდები სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლებსაც და ყველას უნდა რომ შვიდ გარემოში იყოს ეს ყველაფერი. უბანი გაიხსნა დროულად, ყოველგვარი ექსესების გარეშე შვიდ ვითარებაში, აქტივობაც ნორმალურია, ვერ ვიტყვი რომ არ არის აქტივობა, ნუ უფრო მეცველოდებით ალბათ. არენერი დარღვევა არ ყოფილა აბსოლუტურად და შვიდად წნარად სამართლებრივად გამართულ გარემოში მიმდინარეობს ხმის მიცემა.